ეს კიოსკი ხილო. სახლი აშენებული ქონია ჩვენა ჩემამაპავი მას, მამამ თილს, რომ ერე ჩადგეს ეს კიოსკი. სახლი უკვე იყო დადგმული. ეხლა თავრობასაც მიმართეთ, გამგებელსაც მიმართეთ, სულ ყველგან მივდივარ, იმიტომ რომ მეშინია ბავშვები მყავს და მეშინია შვილო, რომ არაფერი არ მაღალი ძაბა ან რაღაცა ჭიმა მოდის, კარებსა ხელი დაადეთ, გინდა იმ სარეცხის მართულზე დენი გადადის. გამგეობასაც მიმართე, აი ჩემი მას თავმდომარე. რა პასუხი გაგცათ? ჩვენ ამას ვერაფერს ვერ უშველით, აი ეს. სანამ არაფერი არ მოხდებაო, ეხლა უნდა გამრიცხვიანობა დაიწყოს, რომ ეს ბოძები უნდა იქით სამაგის, მაგრამ ამას მაინც არაფერი არ ეშველებაო მითხრეს. რაც გითხრეს, ეს გითხრეს ტყუილი, აბსოლუტურად ტყუილი და ყველაზე მთავარი, ელექტროენერგია და ენერგოპომპა ეს ჩემი კომპეტენცია არ არის კარგად იცით. არის შესაბამისი სამსახური, ჩვენთან არის ენერგოპრო ჯორჯია. ამჟამად ესენი კურირებენ ამ სიტუაციას და ისინი დამოუკიდებლად აკონტროლებენ ამ სიტუაციას. თუმცა ზოგადად მე როგორც ადამიანი, როგორც ნიჩბისელი, მიმაჩნია რომ ჯიხური მან არ უნდა იდგეს. არანაირი უსაფრთხოების ზომა არ არის, დაცული თვითონ ღია, თვითონ ის კაბელები და თვითონ კიოსკიც ღია და იქ ბავშვები თამაშობენ და საკმაოდ სახიფათოა. კი, კი, გადაღებული გვაქვს კადრები, დიახ. ხო, კი ბატონო, თუ ეს გამიოთ ესეა და ეს არ მგონია რომ მოსახლეობა მიემართა ამ პრობლემის გამო ის ჩვენი ფილიალები.